para periesaç. თავი შეიკავ, ეხლა ცოტა ფთა უკან წაგვიღებს. ეხლა რა უნდა უკნავე? არაფერი. ჩენა გვაგის ძირს გამოვარ. გავეცდები. თუ არა თვითონაც. გადამოწმებული. თვალები არ დახუშო. თო გადამოწმებული. გადამოწმებული. სამანგაი. კარაბინები ჩაკეტი. კაი არა, სულაი. აი მას. კარგია. დავიდე.
როცა უფრო ისეთი იყო, მეგონა რაღაცა ძალიან ექსტრემი იყო, რომ ძალიან ჩოლები. ძალიან ჩოლები ვარ. ორი ექსტრემალურია. Şevide ya ben rogor kaşım.
რა შეფიჩენ?